Cartolia Stambis Pardas at Eriartia, Geneva, Shidaros Adam and Taupla Babistromis residences in Schweizeria, Shams Horbi, Cartola, Bishet, Rebenda Sakartoloshim Dinari, Arcia Solidar, Badamots Hades. Mirabuli resolutions, Mihad with Sakartolo, Zalian Sashish, Zasadras, Anashi, mostly Lia Social, Rida Jamtal, Bizatus Institute. Schweizeria Shams Horbi, Cartola, be treatment even set Chate Rebebe and the Amzitos of Richard Hamartul, Cartolios Nabis Arcia Solidar, Badamots Hadeben. ერთი ადამიანის ნებასურვილზე დამოკიდებული საქართველოს ძალიან საშიშ გზას ადგას. სააკაშვილმა და მისმა მიმდევრებმა ძალაუფლების შენარჩუნების სურვილი და უგნური პოლიტიკით საფუძველი მოურყია ქვეყნის ეკონომიკურ მომავალს. სრულიად გაანადგურა სამართლისა და სამართლიანობის შეგრძნება. ფეხბურთში გათელა საყოველთაოდ აღიარებული ადამიანის უფლებები. ფაქტობრივად მოშლილია სოციალური და ჯანდაცვის ინსტიტუტები, გაღრმავა ტერიტორიული კონფლიქტები და დაკარგა ტერიტორიები. ჩვენ შვეიცარიაში მცხოვრები კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერები შევიკრიბეთ დღეს ჟენევაში, რათა მხარი დაუჭიროთ ქუთაისში გამართულ წინასაარჩევნო თავყრილობას.